ამ ვიდეოში გავაკეთოთ მხოლოდ ეს სავარჯიშო, სადაც გვეკითხებიან ჩამოთვლილთაგან რომელი აღწერს საქონელს, რომელზე მოთხოვნაც სავარაუდოდ ყველაზე მეტად ელასტიური იქნება. ესე იგი, გვაინტერესებს ყველაზე მეტად ელასტიური რომელი იქნება. და ვნახოთ. პირველი, აქ აჯობებდა რომ ყოფილიყო ფუფუნების საგანი, მაგრამ მოდი არ ჩავასწორებ ახლა. არა ჩავასწორებ, თუმცა არა, ფუფუნების საგანი. ბევრი შემცვლელით. ახლა დაუკვირდეთ იმას, რომ თუ ფუფუნების საგანია და გაძვირდა, ძალიან მარტივად აღარ დაინტერესდება ხალხი შეძენით, ბევრი ადამიანი. ანუ ელასტიური იქნება, ეს ვნახეთ წინა ვიდეოში. ესე იგი, ამ მიზეზით ელასტიური უნდა იყოს. ანუ ესე იგი, ეს მეტად ელასტიურს ნიშნავს. და ასევე ბევრი შემცვლელი თუ აქვს, ესეც ვნახეთ, რომ გულისხმობს მეტად ელასტიურს, ხო? ანუ ესე იგი, ესეც გვაძლევს ისევ მეტად ელასტიურობას. მეტად ელასტიური. იმიტომ რომ უბრალოდ ეს თუ გაძვირდა პირობითად, მაშინ სხვას ვიყიდი. ან შეიძლება პირიქით ეს თუ გაიაფთა, სხვა შემცვლელებს დაანებოს ხალხმა თავი და ეს შეიძინოს უფრო მეტად და ისევ ცვლილებაა, ხო, მოთხოვნაში საკმაოდ დიდი. ასე რომ ეს უკვე კარგი კანდიდატია. შემდეგ აუცილებლობა, მოდი აღარ ჩავასწორებ, აუცილებლობის საგანი, სხვაგვარად შეგვეძლო ეგრეც გვეთქვა, ცოტა შემცვლელით. ეს პირდაპირ საპირისპირო არის, ხო? ანუ თუ არის აუცილებლობის საგანი, ეს ნიშნავს ნაკლებად ელასტიურს და ასევე თუ ცოტა შემცვლელი აქვს, ეგეც გულისხმობს ნაკლებად ელასტიურს, იმიტომ რომ ალტერნატივა არ გაქვს და შესაბამისად ფასის ცვლილება, თქვათ უარყოფითი, ანუ თუ თქვათ გაიზარდა ფასი, მაინც მოგიწევს რომ ეგ იყიდო. ასე რომ ეს ნამდვილად არაა სწორი, ყოველ შემთხვევაში, ანუ როგორც მინიმუმ უფრო მეტად ელასტიურია და ისედაც ეს ნაკლებად ელასტიურობას გულისხმობს, ხო? შემდეგ, ფართოდ განსაზღვრული საქონელი, მაგალითად საკვები. ეს წინა ვიდეოში მაგალითადაც მოვიყვანეთ მთლიანად ეს. რომ საკვებს არ აქვს ალტერნატივა, ანუ საკვები განმარტების თანახმად არის ზუსტად ის, რასაც ჭამ, რაც გჭირდება, ხო, ვერ ჩაანაცვლებს საკვებს. ამიტომ ზოგადად ფართოდ განსაზღვრული საქონელი უკვე გულისხმობს და მით უმეტეს საკვები თუა მაგალითად მოყვანილი, უკვე გულისხმობს ნაკლებ ელასტიურობას, ესე იგი, ესეც ნაკლებად ელასტიურია. და ეხლა ორი დაგვრჩა, საქონელი, რომელიც ბიუჯეტის მცირე ნაწილს შეადგენს, აი როგორც ვისაუბრეთ, თქვათ, ესეც ისე მიხვდებით ალბათ რომ ნაკლებად ელასტიურია, იმიტომ რომ თქვათ მაგალითი რომ მოვიყვანეთ, კევი შეიძლება 25 თეთრიდან 50 თეთრამდე გაძვირდეს, მაგრამ მცირე ნაწილს შეადგენს, მცირე წილს შენი ბიუჯეტის შესაბამისად, კარგი, მაინც იყიდი 50 თეთრადაც, ასე რომ ნაკლებად ელასტიური იქნება, ვიდრე თქვათ მანქანა რომ $25,000-დან $30,000-მდე ავიდეს, შეიძლება უცებ დაკარგოს ყიდველი, ხო? იმიტომ რომ ეგ დამატებით $5,000 ვიღაცებს აღარ ექნებათ. და ბოლოს საქონელი, რომლის შეძენაც მოკლე დროით ინტერვალშია შესაძლებელი. ეს თუ გახსოვთ, კოლგის მაგალითი გამოგვადგება აქ. ანუ მოკლე დროითი ინტერვალი გვეუბნება, რომ იმ მომენტისთვის სხვა გზა არ გაქვს. მაგალითად კოლგის მაგალითი რაც იყო, ძალიან წვიმს გარეთ და სანამ წვიმს, ცოტა ცუდი მაგალითია, მაგრამ არარეალისტური მაგალითი არ მოიქცევა ეგრე არავინ, მაგრამ სანამ წვიმა უფრო ძვირად მოგყიდიან რაღაცას. კი არა და კოლგას, იმიტომ რომ არ იყიდი კოლგას, გადი მაშინ და დასველდები. ანუ მოკლედროით ინტერვალში ალტერნატივების საშუალება შეიძლება არ გქონდეს, შეიძლება უბრალოდ ის კონკრეტული დრო ისეთი იყოს, რომ ძალიან გჭირდება რაღაც და ამიტომ მაინც ნაკლებად ელასტიური იქნება მოთხოვნა. გრძელ დროით ინტერვალში მეტად ელასტიურია. შესაბამისად, დავადგინეთ, რომ არის მართლაც სწორი პასუხი.